გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკოფე ეგრიშვილი ვარ. 7-თვიანი ლოდინის შემდეგ სამცხე-ჯავახეთის დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაციაში სამივე თანამშრომელი შეირჩა. ერთი მათგანი აგვისტოში დაინიშნა, ხოლო ორი სულ ახლახანს. აი ამ ორგანიზაციის, ტურისტული ორგანიზაციის ამოცანებისა და მიზნების შესახებ დღეს ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი სტუმრად დავით მომლაძე და მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის პიარ მენეჯერ თეონა ჟუჟუნაძე. მოგესალმებით, მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ეს ერთგვარი გაცნობაც იქნება საზოგადოებისთვის თქვენი, იმიტომ რომ 7 თვე ელოდა თანამშრომლებს ეს ორგანიზაცია, რომელიც 2018 წლის 16 ივნისს ჩამოყალიბდა ოფიციალური ესეთი პრეზენტაცია ამ დროს იყო, ბოდიში ნოემბერს, 2018 წლის ნოემბერს ჩამოყალიბდა და მას შემდეგ ველოდებით რომ დავარჩიოთ თანამშრომლები. დაინიშნეთ 3 იანვარს დავით და როგორია თქვენი უფლება მოვალეობები ამ ეტაპზე, თუ გაეცანით თქვენს უფლებებს? რა თქმა უნდა, გავეცანით ჩვენს უფლება მოვალეობებს. ჩვენი უფლება მოვალეობები პირველ რიგში არის ჩვენი რეგიონის ტურიზმზე ზრუნვა და ჩვენი რეგიონის ტურიზმის განვითარებაზე ზრუნვა, რა თქმა უნდა. ჩვენი პრიორიტეტები გვაქვს დასახული უკვე და მისი მიხედვით უკვე ვიხემძღვანელებ და გადავდგამ ჩვენს შემდგომ ნაბიჯებს. ჩვენი უფლება მოვალეობებია ჩვენი რეგიონის ჩვენ რეგიონში ტურიზმის მაქსიმალური მოზიდვა, ჩვენი რეგიონის ინფრასტრუქტურის განვითარების ხელშეწყობა და ჩვენი რეგიონში ჩვენი ტურისტების მაქსიმალურად დაყოვნება. აი, ჩვენ მსმენელისთვის და მაყურებლისთვისაც რომ ისეთი უფრო ისეთი იყოს გასაგები იყოს თქვათ, რომ რეგიონი 6-ვე მუნიციპალიტეტი ჩართულია ამ ორგანიზაციაში, 6-ვე მუნიციპალიტეტი აღინიშნავს შესაბამისად თქვენი სამუშაო მოიცავს 6 მუნიციპალიტეტს და იმ რიგში შესანიშნავად რომელიც 6 მუნიციპალიტეტში არის. თეონე, თქვენ ხართ მარკეტინგი და საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი, პიარ მენეჯერი, მოკლედ საზოგადოებასთან ურთიერთობის, ხო? Ну, მენეჯერი. პირველი რასაც გააკეთებთ ალბათ, რა იქნებოდა? მე მისულ სამთებერვალს დაინიშნეთ. ჯერ სულ რაღაც რამდენიმე დღეა დღეს წინ. პირველი რასაც გააკეთებთ ამ ორგანიზაციაში, რა იქნება? თუ გაქვთ რაღაც ერთგვარი გეგმა. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ანუ მე ჩემთავს მარტო ვერ უყურებ ამ ორგანიზაციაში, ან ჩვენ სამივე ერთად მუშაობ და შესაბამისად ჩემი საქმიანობა გამოყოფილი ვერ იქნება, ხო? ანუ მთლიანი ჩვენ ყველა ერთად რასაც გეგმავთ და ერთად რასაც ვაპირებთ, იმის შემადგენელი ნაწილი იქნება და შესაბამისად ჩვენი პირველი ნაბიჯები ძირითადად მოიცავს იმას, რომ შევისწავლოთ რეგიონი, ხო? ანუ რა შესაძლებლობები არსებობს, რა ტურისტული პროდუქტია, რა ტურისტული პოტენციალი არის ამ რეგიონში და შესაბამისად დაიგეგმება ის პიარ აქტივობები, რომლებიც ამ პოტენციალს გააცნობენ ადგილობრივ მოსახლეობას, საქართველოს მოსახლეობას და საერთაშორისო ასპარეზზეც გავალთ. კი ბატონო. ხართ სამი თანამშრომელი. ყავთ კიდევ ტურიზმის განვითარებისა და პროექტების მენეჯერი. და გაქვთ 6 ისეთი მუნიციპალიტეტი, საკმაოდ დიდი მუნიციპალიტეტი, სადაც ძალიან ბევრი ისტორიული ღირსშესანიშნაობა. როგორ აპირებთ მოიცვათ მთელი რეგიონი? გაქვთ თუ რაღაც კონკრეტული გეგმა გექნებათ ალბათ? თქვენი ხედვაც გექნებათ, რა თქმა უნდა, ტურიზმის განვითარებასთან დაკავშირებით რეგიონში. როგორ აპირებთ აი ამ მთელი რეგიონის მოცვას და ალბათ ამისთვის დაგჭირდება დიდი დრო. მე ვფიქრობ ასე. საკმაოდ დიდი დრო და რესურსი იქნება, რა თქმა უნდა, საჭირო. ეს ჩვენი სამსახურის ფუნქცია მოვლობა რაც არის, ეს არ არის ერთ დღეში ამოსაწორი და შესაბამისად ყოველდღურად უნდა განვითარდე და აღვე იმ ტენდენციებს და იმ მოთხოვნებს, რომელი მოთხოვნებიც ჩდება საზოგადოებაში. სამი თანამშრომელი ვართ, საკმაოდ მოტივირებული, მინდა გითხრათ, საკმაოდ მონდომებულები. ჩვენი პირველი ნაბიჯი იქნება ჩვენი რეგიონის ინვენტარიზაცია, ჩვენი რეგიონის ყველა იმ ძვირფასი ადგილების შესწავლა, მონახულება, პროექტის დონეზე დამუშავება და რაღაც გარკვეულ სახით ტურებში ჩაშვება და შეთავაზება პროდუქტის სახით, როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ისე საქართველოსში მცხოვრები სხვა რეგიონის მოსახლეობისთვის, ისე პოპულარიზაცია ჩვენი რეგიონის და ჩვენი ფარგლებს გარეთ, ჩვენი მეზობელ ქვეყნებში და არის უამრავი შეხვედრები, უამრავი ღონისძიებები, სადაც გვეძლევა იმის საშუალება, რომ მოახდინოთ ჩვენი რეგიონის პოპულარიზაცია და პიარი ჩვენი რეგიონის, თუ რა შეგვიძლია და რა მხოლოდ სიმდრე გააჩნია ჩვენს კუთხეს. ალბათ აქ ჭირდებათ რაღაცა მარშრუტი ან ნუსხა, ხო? ანუ ნუსხა. აღწერას როგორ აპირებთ? ანუ კონკრეტულად სამუშაობები როგორ არის გაწერილი? იურთიერთებ თვითმარ, ანუ ურთიერთობა იქნება თვითმართველობთან, ისინი მოგაწოდებენ თქვენ მიხვალთ ადგილზე და ათვალიერებთ, შეისწავლეთ როგორ მოხდება? რა თქმა უნდა, ეს იქნება ერთობლივი სამუშაოები, პრიორიტეტების მიხედვით დაისახება ჩვენი სამუშაო ყოველდღე
და სადაც უფრო აუცილებელი იქნება, თქვა, სადღაც რაღაც დონეზე რამე ინფრასტრუქტურაა განვითარებული, სადღაც რაღაცა არის ხელშესახები, ხელმოსაჭედი საიმისოთ, რომ პირველი ნაბიჯები გადავდგათ იმისთვის, რომ გაფართოვდეს და დაკმაყოფილდეს ტურისტის მოთხოვნები, ელემენტარული, თქვა, კვების ობიექტი იქნება, სასტუმრო იქნება, გესთაუზი იქნება, თუ რა იქნება და ყველა მსგავს ობიექტს აღწერთ, ყველაფერს პიარს გაუკეთებთ, ყველაფერს პიარზე თემა ისაუბრებს და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ერთობლივად, რა თქმა უნდა, და მჭიდრო თანამშრომლობით ყველა იმ მერიასთან და მუნიციპალიტეტთან და თანეთად, რა თქმა უნდა, ყველა შემგუნავის გადადგათ. დავამატებდი, ანუ ახსენეს გასვლითი შეხვედრები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ გასვლითი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ თვითონ წახვალთ. რა თქმა უნდა, კი, ეს გადაგიგმილი გვაქვს და გარდა იმისა, რომ სტატისტიკურ მონაცემებს, ასე ვთქვათ, აი ძირითად მონაცემებს თვითონ თვითმართველობა მოგვაწვდის, ჩვენ სწავლთ და ადგილზე მოვინახულებთ ყველა იმ ლოკაციას, რომელიც ცნობილია და არაცნობილია ჩვენ რეგიონში, ხო, და შევეცდებით ის, რაც უკვე ცნობილია, ვთქვათ, ტურისტვისთვის, მისი დივერსიფიცირება მოვახდინოთ და შესაბამისად მე რა ვთქვათ, ნაკლებად ცნობილი ლოკაციებიც აღმოვაჩინოთ, ან რაღაცნაირად აქვს რეალურად, ხო, და ასევე საშუალო და მცირე ბიზნესებსაც მოიცავთ, იმიტომ რომ ჩვენი აზრით, ანუ ისინი ხო სერვისის მიმწოდებლები არიან ტურისტული, მათაც შევხვდებით. სამცხე-ჯავახეთში არსებობს ბევრი ადგილი, რომელიც უცნობია, ძალიან ბევრი. შემოსული ტურისტი ძირითადად მოიცავს ახალციხისა და ასპინძის, ნუ ბორჯომის მუნიციპალიტეტებს. ახალციხე, ანუ ადიგენში ტურისტი არ ჩერდება, ასე ვთქვათ, გავლით მოდის. თუმცა ადიგენში არაერთი ციხეა და ასევე ეკლესია, მონასტერიც. ანუ როგორ გეგმავთ აი ასეთი ცოტა ისეთი მუნიციპალიტეტის ჩართვას, ჩაბმას, კიდევაც ტურისტული კომპანიების დაინტერესებას ამ ობიექტებით, რომლებიც არ არის ცნობილი? ანუ რატომ უნდა მოვიდეს ტურისტი და რატომ უნდა ნახოს აი ეს ადგილების ციხეები, როგორ ფიქრობთ? კი ბატონო, მოგახსენებთ, ესე იგი მოგახსენებთ, რომ აბასთუ მასში მიდის ძალიან დიდი სამუშაოები რეაბილიტაციაზე. აღიხმარებათ ეს? კი, რა თქმა უნდა, და ძალიან ცნობადი გახდება. არის ჩართული სახელმწიფო, რა თქმა უნდა, არის კერძო სექტორი დაინტერესებული. ჩვენც ვიმუშავებთ მაქსიმალურად ჩვენი მხრიდან, რაც იქნება დამოკიდებული აბასტუმნის პოპულარიზაციაზე. ადიგენზეც, ადიგენის შემადგენელი ნაწილია, რა თქმა უნდა, აბასტუმანი. უამრავია ერთ-ერთი ოქროს ციხე, ზარზმა, ჭულეს მონასტერი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ყველაფერს ჩვენ გავუკეთებთ კარგ პიარს, კარგ მარკეტინგს, დავიტანთ შესაბამის რუკებზე. არის უახლოეს პერიოდში ფიქრი იმის, რომ GPRS პროგრამებით იქნება შესაძლებელი, სადაც იქნება აპლიკაცია, სადაც ჩამოწერ ამ აპლიკაციას და შესაბამისად არც ინტერნეტი ამ აპლიკაციის გამოყენებისთვის საჭირო და უპრობლემოდ მიიღებ ყველა ინფორმაციას თუ აი ამ აპლიკაციაზე. დავამატებ, ეს World Vision-ი საქართველოს სამცხე-ჯავახეთის ოფისის ახალი პროექტია და ამ პროექტის ფარგლებში იგეგმება მობილური აპლიკაციის შექმნა, რომელიც ეგრეთ წოდებულ ოფლაინ რეჟიმშიც იმუშავებს. ეს აპლიკაცია ჯერჯერობით დაფარავს მხოლოდ სამ მუნიციპალიტეტს, ადიგენს, ახალციხეს და ასპინძას და შემდეგ ჩვენს ფიქრობთ, რომ პროექტებით და სხვა დაფინანსების წყაროებით შესაძლებელი იქნება, რომ სხვა მუნიციპალიტეტები ჩაერთოს. და ეს აპლიკაცია მოიცავს ცნობილ არაცნობილ ლოკაციებს სამ მუნიციპალიტეტებში და ასევე აი ამ რაც აღნიშნე ბიზნესებს, რომლებიც ტურისტული სერვისების სფერო შეარიან ჩართული, შესაბამისად უკვე საქართველოს შემოსულ ტურისტს და მით უმეტეს ჩვენს რეგიონში შეიძლება რომ ამ აპლიკაციის საშუალებით ნახოს ის ადგილები, რაც ამ რეგიონში არსებობს. ეს რა თქმა უნდა აპლიკაციის რესურსი იქნებოდა ხო საჭირო, რა უნდა ჩაიტვირთოს? Ну, ცნობილი ეხლა დაიწყო ეს ამ სამფარობო ორგანიზაცია, რომ ხო, ეს World Vision-ი ეხლა იწყებს ამ პროექტს ჩვენს როგორ ჩართული, ანუ რა კუთხით ხართ ჩართული? ჩვენ პრეზენტაცია ეხლა იყო რამოდენიმე დღის უკან და შესაბამისად ეხლა ვიწყებთ ამ ეს იყო გაცნობი. კი, გაცნობიტი აპლიკაციაზე მუშაობას ვიწყებთ ეხლა, ჩამოვლენ წარმოდგენები, რომლებიც დაიწყებენ ამაზე მუშაობას და რა თქმა უნდა ჩვენი რეკომენდაციები და რა თქმა უნდა ჩვენი რჩევები იქნება გათვალისწინებთ ყველაფერთან და გაცნობთ. ძალიან კარგი აპლიკაცია, ნამდვილად გვჭირდება. პიარს უნდა კიდევ ერთი კითხვა მაქვს. ძალიან ხშირად ტურისტი რომ მოიზიდო, არ არის საჭირო საკმარისი მარტო აპლიკაცია, ხო? აპლიკაცია საქართველოში იმუშავებს, ფიქრობ, რომ ჯერ მხოლოდ სამ მუნიციპალიტეტს. ანუ როგორ შეიძლება უცხოელი ტურისტის მოზიდვა, ანუ რა გზით შეგიძლიათ მოიზიდო?
და ამასთანავე კიდე დავამატებ, რატომ გისვამთ ამ კითხვას, ვიცი რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში ხართ ნამყოფი და გაქვთ გამოცდილება, კონკრეტული გამოცდილება, ხომ? როცა ჩადიხარ ადგილზე, შესაძლებელი არ იცოდი იმ ქვეყნის ისტორია, მაგრამ ცდილობ გაგიკვირდება და აპლიკაციებით. შენს აპლიკაციებით? აპლიკაციებით და მეფით. რუკით, Google რუკით, იმიტომ რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა აქვს ამ რუკას, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გაჩვენებს ახლო-მახლო რა ადგილები არსებობს იმისთვის, რომ ვთქვათ, დარჩე ან ისაუზმო ან ივახშმო, ხო? შესაბამისად, ეს ყველაზე მეტად მეხმარება მე პირადად და მეც ვფიქრობ, რომ დღევანდელ პირობებში, ასე ვთქვათ, ინტერნეტი და სოციალური ქსელი და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, იარაღია იმისთვის, რომ გააპიარო პროდუქტი. მითუმეტეს ტურისტული. მაგრამ ამავე დროს, რა ვიცი, როდესაც ტურისტი ჩამოდის აქ, ადგილობრივი მოსახლეობის ცნობიერებაც უნდა ამაღლდეს, ჩემი აზრით, ტურიზმის მიმართულებით, იმიტომ რომ ის მოსწონს ტურიზმი, კი, ხო, ძალიან ბევრს, ხო, აი ეს აგროტურიზმზე რა თქმა უნდა საჭიროა, აუცილებელია შეთავაზებები, მოძიება იმ, თქვა, საკვები ობიექტები იქნება, ოჯახები იქნება, ვინც გაუწევს მომსახურებას და ინტერესებულ ტურისტებს შეთავაზებს და ჯანსაღი კონკურენცია აუცილებელია. რესურსი მე ვფიქრობ, რომ გვაქვს საკმაო რესურსი, იმიტომ რომ თქვენთან აგერ წამოვიღეთ საჩუქრად ციგნი, რომელიც იუსაიდმა გადმოგცა საჩუქრად, ესე ვთქვა, და სადაც არის შეტანილი ჩვენი მესხური კერძები, უამრავი ტაბლა და ძალიან საინტერესოა და უამრავი კერძია, რომელიც შეიძლება რომ დაინტერესდეს ტურისტი, სადაც, ანუ ჩვენი კუთხური ნაციონალური კერძები, სადაც შეიძლება დაინტერესდეს ტურისტი ამის მომზადების წესით. და საკმაოდ გემრიელი და მოთხოვნადი პროდუქტია და რომელი რესტორნებს და საკვები ობიექტებსაც ახლა. კი, ძალიან ძვირს დავაცადოთ და დანარჩა. აი, ძალიან ფოტიში დავით. ბიბლიოში ჩაიშვება ძალიან მალე ეს წიგნი და შეგეძლებათ რომ შეიძინოთ თან. ასე თქვა და ის აგროტურიზმი და ზოგადად ეს გასტრონომიული ტურიზმი ხელს შეუწყობს დაყოვნებასაც ტურისტებს. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომ ტურისტი შემოდის ქვენ საჩუქრად. მადლობა. ეს ტურისტი შემოდის, ვერ ვაჩერებთ, ასე ვთქვა, ადგილზე, ხო? ერთი დღიანი ტურია და შემდეგ მიდის, გადის ის რეგიონიდან, ანუ მუნიციპალიტეტიდან გადის, სხვაგან გადადის, არჩება ჩვენთან, ანუ გარდა იმისა, რომ საჭმელ შეთავაზებთ, აგროტურიზმ შეთავაზებთ, რაღაცა აგრო ნიმუშებს ვაჩვენებთ, არ ვიცი, რა შეგვიძლია შეთავაზოთ იმისთვის, რომ დავტოვოთ, აგან რა გვაკლია, რატო არჩება ტურისტი აქ? როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს სხვადასხვა შეთავაზებები, სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები უნდა მოეწყოს. უამრავი რამე შეიძლება შევთავაზოთ, ჯომორდობა იქნება, ველორბოლა იქნება, სხვადასხვა ფეხით სიარული შეიძლება, დაკვირვება შეიძლება, უამრავი ტყეები. ეს ყველაფერი რომ არ გქოს, იმიტომ არ შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, ეს უნდა შევთავაზოთ, ეს კარგად უნდა შევფუთოთ. კარგი რეკლამირება უნდა მოვახდინოთ, რა თქმა უნდა, ორგანიზება ჭირდება, როცა ჩამოვა მსატყოფრან გაიყოს იმისთვის, რომ მომსახურება გაუწიოს ყველა მგიდები იქნება, თუ კერძო სექტორი იქნება, თუ ვინ იქნება, ყველამ უნდა გაუწიოს მაქსიმალური მომსახურება. რამდენიმე დღის წინ ბატონო დაგქონდათ არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა, რომელსაც თქვით, რომ ერთ-ერთი მიმართულება იქნება ის, რომ ტურისტულად უნდა დააინტერესოთ წმინდა ნინოს გზა და დაჭვირთოთ წმინდა ნინოს გზა. ანუ რას გულისხმობთ ამ წმინდა ნინოს გზის დატვირთვაში? ეს გზა, რომელიც გამოიარა წმინდა ნინომ თურქეთიდან აქამდე. კი ბატონო. მაგრამ როგორ შეიძლება მისი დატვირთვა აქ? ანუ რითი უნდა დააინტერესო ტურისტი? კი ბატონო. პილიგრიმულად ინტერესის მქონე ტურისტები ვინაც იქნებიან, ჩვენ გვინდა რომ ამ გზაზე და მის შემოგარენზე მოვინიშნოთ ის სასტუმროები იქნება, სადაც შეიძლება დაყონდეს ტურისტი, გაჩერდეს საკვები ობიექტები, იქნება სხვა ეკლესია, მონასტრები იქნება, თუ რა იქნება, რომელსაც ტურში ჩავსვავ და რომელიც მიეწოდება სულ პროდუქტად რამოდენიმე დღის განმავლობაში იმ ტურისტს, ვინც იქნება დაინტერესებული ამ ყველაფრით რა. ტურისტი გინახავთ წმინდა ნინოს გზას რო გადიოდეს? მეამდენად ვიცი, მხოლოდ რაღაც ქართული. კი, არიან მომლოცველები, ვინც გადის ამ წმინდა ნინოს გზას და ჩვენ გვინდა რომ ამ ყველაფერს მიცეთ
ტურისტული დატვირთვა. ძალიან საინტერესო იქნება. საინტერესო გადაწყვეტა გვაქვს ხოლმე საქართველოში, როცა ტურიზმზე საუბრობ, ძალიან ხშირად რელიგიურ გზას ვირჩევთ ხოლმე. ძალიან ბევრი ეკლესია, მონასტერი გვაქვს, არა მხოლოდ მუნიციპალიტეტში, მთელ საქართველოშიც. და როცა მეც პირადადაც, როცა უცხოელი მეგობრები ჩამოდიან ჩემთან, სხვა გზა არ მაქვს ნახულობა ეკლესიებს და მონასტრებს. თუმცა არც შეიძლება არ მეთანხმებოდეთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა მათთვის თუ ვერ ერკვევა ადამიანი დიდად არქიტექტურაში, თუ არ იცის რაღაცა საქართველოს ისტორია, მისთვის ყველა ეკლესია ერთი და იგივე. უბრალოდ მიდიხარ და ვუნდები, რომ აი აქ ეს მოხდა ამ საუკუნეში, აი აქ ეს ამ საუკუნეში. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება ცუდად ვამბობთ, მუშაობს ეს ეკლესია მონასტრების ტურიზმში ესე წინაპლანზე წამოწევა? ეს მე მგონი ბოდიში, ანუ შეიძლება ხო თქვა. ეს მე მგონი დავითმა ერთი მიმართულება თქვა, რომელიც რაღაცა კონკრეტულ ადამიანებზე იქნება მიმართული და არა. ეს თუმცა არ მხოლოდ წმინდანობის გზაზე საუბრობ, ზოგადად ჩვენ ყოველთვის როცა ტურიზმს განვიხილავთ ხოლმე, მოვიაზრებთ, რომ ეკლესია მონასტერი უნდა იქამდე მისასვლელი გზა უნდა ქონდეს მოწესრიგებული და ეს უნდა ვაჩვენოთ ტურიზმს. როგორ მუშაობს, ანუ ამას გეკითხებით. თქვენ თვითონაც როდესაც ხართ უცხოეთში ხო და ნახულობთ ეკლესია მონასტრებს, ანუ არა რაშთა მიჭდილებას დავებს ერთი ეკლესია მონასტრიდან, მე რა შეიძლება შევთავაზოთ სხვა? როგორც თავნა მაგნიშნა, ეგ მარტო ერთი მიმართულება უამრავი სხვა გასართობის საშუალებებს მომდაც აი ფაჭაბას მასში გოგირდოვანი აბანოები ძალიან საინტერესოა. თუნდაც ტბების მონახულება ნინო წმინდა ახალქალაქს აქვს უდიდესი პოტენციალი მაგხრივ განვითარების მიმართულებით. ველოტურები ვახსენეთ, სათავგადასავლო ტურები შეიძლება დაიგეგმოს, ხო? აი ამ ყველაფერზე ვფიქრობთ, იგივე გადამფრენ ფრინველებზე დაკვირვება, რომელიც ძალიან მოწონადი პროდუქტია და უკვე ფიქრობთ, რომ აქტიურად დავამერგოთ ეს ყველაფერი და შევთავაზოთ ეკლესია მონასტრები კიდე ჩვენი ისტორიის შემადგენელი კულტურის ნაწილია და შემადგენელია, უბრალოდ ციხეები გვაუწყდება ხოლმე და რატომაც ყოველთვის ფიქრობ. თუ იცით სხვა რელიგიური წარმომადგენლების საოცავები, ან რომლებიც მოსავლელი, რომელიც შეგიძლიათ მარშრუტში ჩასვათ? Ну, а, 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 სხვათა შორის ახალციხეში გვაქვს პირველი სინაგოგა, რომელიც საქართველოში აშენდა პირველია და ძალიან ბევრი ებრაელი მოდის იქ და სხვათა შორის თუ გადავხედავ სტატისტიკას რაბათის ახალციხის ციხის მათი რიცხვი, ისრაელიდან ჩამოსული ტურისტების რიცხვი ძალიან ბევრია. კარგი იქნება თუ მარშრუტში ამას აჩასვით და ასევე შეხვედრაზე საუბარი და გავამახვილეთ ყურადღება, რომ მარშრუტის მონიშნასაც ვაპირებთ. კი, იმიტომ რომ უცხოელებმა თუ ისრაელიდან არ არის არ იცის ამ სინაგოგის არსებობის შესახებ. გარდა ამისა, ძალიან ბევრი მეჩეთი გვაქვს ახალციხეში, სარაუნაში, ზეგილიაში და ასე შემდეგ, ძალიან ლამაზი და კარგი იქნება თუ ესეც იქნება ჩასვლა. თქვენ და ყველა რჩევას ვისმენ და ყველა რჩევას ვითვალისწინებთ. ჩვენ ყველა ჩვენ გადაგმობნაბიზე და ჩვენთვის ყველა საზრი მისაღებია და გასათვალისწინებელი. ძალიან კარგი. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, ძალიან ბევრი ობიექტთან მისასვლელი გზა არ არის, წყობი ინფრასტრუქტურა არ აქვს რეალურად. კარგია რომ თქვენი მუშაობთ იმაზე, რომ ვიღაცას გააცნოთ, თქვენ მაგალითად უცხოელებს მოიზიდავთ, რაღაცი დაინტერესებთ, ვიდეო რგოლს გააკეთებთ, შესაძლებელია ბუკლეტი დაგვიწოთ, მაგრამ ტურისტი რო ჩამოდის იქამდე ვერ მიდის. ან ხშირ შემთხვევაში არ აქვს გზებზე მანიშნებლები, რომლებიც ძალიან ისეთია პოპულარულია უცხოელში, როცა შეუდგება უკვე მთაზე ასვლას ტურისტი, არც ისე არ უნდა წავიდეს, იმიტომ რომ არანაირი მანიშნებელი არ არის იქ. ანუ ამ ხრივ რას აპირებთ ინფრასტრუქტურას, როგორ შეეცდებით, რომ გამოასწოროთ? ჩვენ როგორც თავიდან საუბრისა საუბრიშნეთ, ყველა მუნიციპალიტეტთან ერთად ერთობლივ მუშაობით, ყველა სფეროში ვაპირებთ ჩართულობას, რაც ტურიზმს ეხება. შესაბამისად, ჩვენი შეთავაზებები იქნება, სადაც უფრო პრიორიტეტული მარშრუტები შეიძლება დაიგეგმოს, სადაც ის ინფრასტრუქტურის მოწყობა აუცილებელი იქნება. ჩვენ ამ შეთავაზებებს გავაკეთებთ. ეს უკვე ბიუჯეტზეა დამოკიდებული, თვითონ მუნიციპალიტეტზეა დამოკიდებული, რის საშუალება ეხება და როგორ ეხება და რის მიხედვით დაგეგმავენ აღნიშნულ პროექტებს. ყოველ შემთხვევაში, ჩვენ დამუშავებულ პროექტებს ინფორმაციულად მივაწვით. ყველა მუნიციპალიტეტმა იცის, მაგრამ ჩვენ დასაბუთებულ вот мы вот пытро ამ ეტაპზე ჩვენ ფიქრობთ აი ამის თქვათ განვითარებას და ხელშეწყობას, რომ აი თქვათ აქ რო გზა იყოს, უფრო დაიჭირთება ტურისტულად და უფრო მეტი ინტერესი
გაჩნდება და შესაბამისად იქ მცხოვრებ მოსახლეობას გაუჩნდება შემოსავლის მეტი წყარო. კი ბატონო, ინგლისურენოვან ამბავზე უნდა გითხოთ, იმიტომ რომ ეს 7 თვე ფაქტობრივად არ ყოდა არავინ ამ ორგანიზაციაში, იმის გამო რომ ეს პრობლემა იყო ენობრივი, ენის ბარიერის, იმიტომ რომ თუ გვინდა რომ საბაზო წყვეტში გავიდეს მაგალითად ჩვენი ტურიზმის ამბავი, უნდა ვიყოთ ესე დატვირთულები უცხოენო. ამანი ხო. რა შეგიძლიათ გააკეთოთ, ანუ როგორ შეგიძლიათ აი ეს თქვენი ცოდნა უცხოენის გამოიყენოთ, მითუმეტეს პიარ შეხართ. გექნებათ კონტაქტი ალბათ ტურისტულ კომპანიებთან არის. ჩემს ენობრივ კომპეტენციაზე რაც ცოტა ძნელია საუბარი, მე მგონი. არა, კომპეტენციაზე ალბათ რაშთა გეხმარება. დამეხმარება იმ ხრევ რომ ის რასაც ქართულად შევქნი იქნება ეს ნიუსები თუ რაღაცა საინფორმაციო მასალა, მსგავსად შევქნი ინგლისურადაც. ამ ეტაპზე არის უკვე შევქმნით Facebook გვერდი და იქ ვცდილობთ რომ მას რაღაც ინფორმაციები, რაც რამდენიმე ინფორმაცია გვაქვს მართალია, მაგრამ ქართულთან ერთად ახალი შექმნილია, ხო? ქართულთან ერთად ინგლისურადაც გავავრცელოთ. ასევე გვექნება ვებგვერდი უახლოეს მომავალში და იქაც შესაბამისად ორენოვანი იქნება ეს და რა ვიცი. კაციფრულებაზეც მინდა და მე თქვა ვებგვერდი რახან ახსენე ძალიან კარგი, ანუ ეს ყველა მასალა ჩაიშვება ვებგვერდზე. კი, რა ვიცი, ყველა ჩვენი ნამუშევარი აისახება ჩვენს ვებგვერდზე. და ყველა ჩვენი აქტივობა, რა თქმა უნდა. კი, მასაც პიარზე. და თქვენ 6 მუნიციპალიტეტი გადაიხსენეთ თვალს. გარდა ამისა, ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ, მონაწილეობას მივიღებთ გამოფენებზე, ტურისტულ გამოფენებზეც, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთ. და გავუწევთ ჩვენს რეგიონს პოპულარიზაციას, რა თქმა უნდა. კი ბატონო, თქვენი ორგანიზაციის დაქვემდებარებაში ხო არ არის რომელიმე IP, მაგალითად სამხატვრო, არა ხო, თქვენ ხარ დამოუკიდებელი, თქვენთვის მუშაობთ. გასაგებია და ბოლოს მინდა გითხოთ, რა დრო დაჭირდება, როგორ ფიქრობთ, აი ამ მონაცემთა შეგროვებას, დამუშავებას, დახარისხებას, უკვეებს დადებას, მესმის რომ სხვა საქმეა უკვე პიარის გაკეთება, უბრალოდ რესურსი რომ შექმნათ, იმიტომ რომ ერთი თვეა ჯერ და რესურსი ვერ იქნება. ფიქრობთ, ჩვენი პირველი ნაბიჯები იქნება იმ რეგიონებში დაწყება, სადაც ტურისტის ნაკლებობა პირველ რიგში, ესეთ რომ ვფიქრობ ადიგენს, ახალქალაქსთან იმოს მინდას პირველ რიგში ის პირველი ნაბიჯები დავიწყოთ ამ რეგიონებიდან, სადაც და მეტი ინტერესი გაუჩნდეს საზოგადოებას და იქ ცხოვრებებს, რომ მეტი ტურისტული ობიექტი გააკეთონ, მეტი შეთავაზებები გააკეთონ, რა თქმა უნდა, ჩვენი გვერდში დგომით და ჩვენი დახმარებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს სამი რეგიონი არის პრიორიტეტი ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ბორჯომი და ბაგურიანი განვითარებულია. კი, ასპინძის რაიონი ვარძით ცნობილია ჩვენ ამ ეტაპზე, ჩვენი რაბათი, რომელიც ანათებს ჩვენს რეგიონს, შეიძლება ითქვეს, რომ ამ მიმართულებით ყავს ტურისტი რაღაც გარკვეული რაოდენობით, მაგრამ ჩვენი ყოველდღიურობა არის მუშა პროცესი, ჩვენ ყოველდღე სიახლის ძებნაში ვარ, ჩვენ ყოველდღე განვითარების პროცესში ვიქნებით და ჩვენი რეგიონის ხელშეწყობით ვიქნებით დაკავებული. და რა პერიოდში შეიძლება ის დამუშავება და ხარისხება დაკეთება? ჩვენ ვფიქრობთ, რაღაც კონკრეტულ ძალიან ბევრი სამუშაოა, იმიტომ რომ პატარა რეგიონი არ არის, ძალიან ბევრი მართლა ულამაზესი ადგილები გვაქვს, რომელიც შესაძლებელია და სამუშაოებელია. პიარი აქ გასაკეთებელი, რეკლამა და შომატევადი იქნება. დაახლოებით ვფიქრობ, რომ პირველ ნაბიჯების აგზნობელი იქნება 3-4 თვეში ალბათ, სადაც ჩვენ უკვე ჩვენი აქტივობა გამოჩდება და ჩვენ შედეგებს დავდებთ. ძალიან კარგი და ბოლოს თეორია თქვენს ტურისტებისთვის და ადგილობრივი და თორიერებლებისთვის ხოლმე იქნება სხვადასხვა შეთავაზებები, არ ვიცი, რაიმე კითხეთ, მათი ინტერესები ხო არის გასაკვირებელი. ახლა ამ ეტაპზე მე მგონი ამ ეტაპზე რა თქმა უნდა ხო შეთავაზებები შეიძლება თქვენი ხედვა გქონდეთ, თქვენი გეგმა გქონდეთ. ძალიან ბევრი გეგმები გქონდეთ და ძალიან მოტივირებულები ვართ. მე მგონი რომ რაც დავით მახსენა 3-4 თვეში გამოჩდება ყველაფერი და სახეზე იქნება. ძალიან კარგი წარმატებებს გიშლით. მადლობა მომდანებისთვის. ჩვენს მენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენთან სამცხე-ჯავახეთის ადგილის დანიშნულების მართვის ორგანიზაციის შესახებ საუბრობთ. მე მომავალ პარასკევამდე გემში დავით ნახვამდის.